გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ერეკლე და ახლა ხან რამდენიმე დღის წინ გამოვიდა ახალი თამაში ჰოლიბამის რან გაქცევა ბლოგერისგან. მე უკვე ვამბობდი ამ თამაშზე დეკემბრის ბოლოს და უკვე გამოვიდა და ჩვენ გავლით ამ თამაშს ერთ დასრულებაზე. რაღაცა ტუნელიდან გავალთ, ეგ დასასრული მინდა. ჩვენ ვითამაშებთ easy სირთულეზე, რომ ადვილი იყოს. წავედით მეგობრებო. ნუ კაცცენა აღარ მინდა, თქვენ თვითონ ჩამოწერეთ ეს თამაში. ხო და უნდა ავიღოთ აი ეს რაღაცა და ეს ჩამოსაკიდებელი. ფანარი ჩვენ დაგვჭირდება მეგობრებო. უნდა გავხსნათ ფანჯარა და ეგრე გადავიდეთ ეზოში. შემდეგ წავედით მეგობრებო. აი ეგრე გარეთ უნდა და აი ესეც ჩვენ მეგობრებო დაგვჭირდება აუცილებლად. სამოთხილად შევიპაროთ ჰოლიბამის ოთახში. აქ მანქანა გვჭირდება მეგობრებო. ეს ყველაფერი ვიცით რომ სარდაფში შევიდეთ. სარდაფშიც რაღაცები. Да, вот это видео точно всем понравится. ეხლა ვერ მივა ჰოლიბამთან, ცოტა ხანი უნდა დავიცავ სალაპარაკო. და მანამდე სხვა რაღაცეებს გავუყავ მე. აბა გავიხსენოთ კიდევ. სტოპ იქ არის. არ რაღაცა ერთი რაღაცა გვჭირდება ამ დასრულებისთვის. აი აქ არის. პულტი უნდა ვიყო მანქანისგან. აუცილებლად. აქ რამე ჩვენც, აი პულტი მანქანისგან. ეხლა აკუმულატორი უნდა ვიპოვო. ესე ის რომ მანქანა რომ Блин, а может сочинить песню про ананас? Часть вторую? დავდენო. Да. და წამოვალ. Кажется, я хочу в туалет. Заодно აი ტუალეტში მომდა ჰოლიბამს და მე შევიპარები მის ოთახში, ეს აუცილებლად. მეგობრებო. აი ესეც აკუმულატორი. ეხლა წესით მე უკვე შემიძლია რომ შევიპარო ჰოლიბამის სარდაფში, ხო? წავედი მე. ამისთვის ხო ეგრე მანქანით რაღაცა დილად უნდა ვიპოვოთ, ვისაც სარდაფს გავხსნით. აი აქ უნდა იყოს სადღაც წესით. თავიდან გავიჭირდი მეგობრებო. მე რა ხდება ისევ თავიდან? კაი არა უშავს. ზამოიგრე მევამბე. აი ღილაკიც როგორც იქნება. ეს მეგობრებო, ეს უნდა გავაკეთო Что-то есть. Ого, похоже на потайной ход. Интересно, куда он ведет? შემდეგ იქ ხეებია და აი ამით უნდა მეგობრებო გავტეხოთ. ჰოლიბამი მოდის ახლა, ამიტომ მოდი ეზოში დავიმალოთ მეგობრებო აუცილებლად. ეგრე აი აქ დავიმალები და დაველოდები სანამ წავა. ისე ჯერჯერობით ახლა ერთი ნივთი დამრჩა რომ გავიქცე. მაღანდ რაღაცა მერე ვერ პოულობ. ეს რაღაცა ადგილას უნდა ყოფილიყო, რატომღაც იქ არ არის, რაც მე თვითონაც არ ვიცი, რატომ მეგობრებო. Боже мой, снова აი ისე უკვე კომპიუტერთან მიდის ჰოლიბამი და ამიტომ უკვე შეგვიძლია ჩვენ წავიდეთ. აფრთხილად მოვიპაროთ. ხომ გავიდა? კი გავიდა. ეხლა წესით რაღაცა ის უნდა ვიპოვოთ, გადასაკეთი. რომ აი, Нужно сначала перекрыть пар. Слишком горячо. ნუ ხო მეგობრებო, ის გჭირდება. და სად უნდა ვიპოვოთ? რაღაცა ერთ-ერთ ადგილებში დევს, მაგრამ იქ რატომღაც არ იყო. აბა შევომიაროთ მეგობრებო. Видео про то, как ломалась спагетти. Это точно всем понравится. ო, აქ არ არის. აბა სად არის? აბა ზევით უნდა ვნახოთ. ოიმე, აქ არის. მე მეგონა გავიდა. რაც თითქოს ამბობდა. ეგეთ აქ არის. აქ ისედაც არასოდეს არ იყო და არა მგონია ეხლა იყოს. აბა აქ ვნახოთ მეგობრებო. მე აქ უკვე შევამოწმე, მაგრამ კიდევ შევამოწმე. Видео, как я снова ломаю спагетти, по-любому наберет много лайков. არასოდეს არ არის. მოდი შევამოწმე. ხო მეგობრებო, აქ ასიანი არ იქნება. ხო, მაინც ყოველი შემთხვევისთვის მეგობრებო შევამოწმებ. ნუ ყველგან შეიძლება ესე იგი. გამომეპარება ცუდი. А как насчет того, чтобы снять видео, где я играю в брейнротов? Это видео точно всем понравится. აბა მეორე სართულზე ვნახოთ მეგობრებო, იმიტომ რომ ვეღარ ვნახულობ პირველს. ხო, აქ არ არის. Слушай, а пойду-ка я сломаю спагетти. აბა აქ ძალიან ფრთხილად. А? Тише, не Что это был шипи. за шум? აი არა, ხოლი დავიმალოთ. უნდა დავიმალოთ. მამის წესით აქ არც კი უნდა იყოს. ხა, მოდი ცოტა ხანი დავიცავ. Боже, да сколько можно этих видосов снимать? Ё-моё, у меня уже голова болит. Все равно придется садиться за этот компьютер. წავიდეთ ახლა, მაგრამ სადღა არის ეგ რაღაცა? მე მგონი მეგობრებო, მე უკვე მთელი სახლი ვნახე. ხო, კიდევ ერთხელ ოზოში შევამოწმოთ, მაგრამ რაღაცა არ ამგონია, რომ ეგ რაღაცა ეზოში იყო. ჰა. უცნაურია. სადღა შეიძლება იყოს? მე მგონი ყველაფერი შევამოწმე. მეგობრებო, მართლა ყველაფერი შევამოწმე. Это видео точно разнесет весь интернет. Поехали, монтируем его скорее. მგონი მე ვეღარ გავიქცევი ეგ. ეგ არ გამორჩა სადღაც, არ ვიცი. რაღაცა არ ამგონია. ვიცით. სადღა შეიძლება იყოს ვერიგე? ჰა. მაგ მაინც მე ამის გარეშე ვერ გავიქცევი. Спагетти! ვერ გავიგე, ხორი მამი სად მიდის? ო, აი, სპაგეტებს ტეხავს სინამდვილეში და ამიტომ მე შეგვიძლია კიდევ უფრო კარგად შევამოწმო მისი ოთახი, მაგრამ მე ყველაფერი ვნახე, მეგობრებო. Мне сказали, если я сломаю спагетти, ასე და რა. скачает миллион игроков. Сейчас проверим. კიდევ კარგად ვნახო, სადღაც შეიძლება იყოს უკვე მაღალ მხრიდან. არ ვიცი, მეგობრებო რა. ალბათ ამ ვიდეოში ჩვენ ვერ გავექცევით ჰოლიბამს. იმიტომ ვეპოულობ რაღაცას, რაც ჩვენ გვჭირდება. Мне сказали, если я сломаю скачать миллион игроков. Сейчас проверим. აი გავაჩერებ. ნუ კარგი მეგობრებო, მე ახლა ამ ვიდეოს დავამთავრებ. არ დაგავიდეთ და Мне сказали, если я сломаю Спагетти, მეთქი ახლა დავამთავრებ იმას და აი მეგობრებო, ამიტომ უნდა დაფიქსე და კარგად და მერე უკვე გადაისაგებდა. აი მეგობრებო, ახლა მე ამას გადავხსნი და Кто сделал эту дырку? მეგობრებო, გამოვიდა დასასრული, გამოვიდა. Вернись сюда быстро! ცოტა ინტრიგაც გამოვიდა ამ ვიდეოში მეგობრებო, იმიტომ რომ ვერ ვპოულობდი რაღაცა ერთ რაღაცას და რომ ვერ ვიპოვა, ვერ გავიქციოდი და აი ვიპოვე ეგეთ მომენტში. აი მაგარია მეგობრებო, 10 წუთში გავიარე თამაში. აჰა. ნუ კარგი მეგობრებო, მე ახლა ვიდეოს დავამთავრებ. არ დაგავიდეთ ლაიქები, წასვოდეთ ჩემი არხის გამოწერა ყველას ნახვამდის.